დღეს დილას ერაყის ქურთისტანში ოფიციალურად დაიწყო დამოუკიდებლობის საკითხზე სარეფერენდუმო კამპანია. ამის აღსანიშნად პროვინციის დედაქალაქ ერბოლის ქუჩებში უამრავი ადამიანი გავიდა. ოფიციალური ბაღდადის და ვაშინგტონის მოწოდებების მიუხედავად, ერაყელი ქურთების საკუთარი სახელმწიფო შესაქმნელად რეფერენდუმის ჩატარებაზე უარს არ ამბობენ. პლებისციტი 25 სექტემბერს არის დაგეგმილი. Ქურთთა ავტონომიის ლიდერები ამბობენ, რომ რეფერენდუმი ხალხის თვითგამორკვევის საშუალებაა. ერაყის ცენტრალური ხელისუფლება კი რეფერენდუმის ჩატარებას, რომლის მიზანიც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევაა, ანტიკონსტიტუციურად მიიჩნევს. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ მოახლოებულ რეფერენდუმზე საკვანძო პუნქტი ქალაქი კირკური იქნება. ნავთობით მდიდარი ეს ქალაქი ქურთისტანის ავტონომიის ფარგლებში მდებარეობს, თუმცა აქ მრავლად ცხოვრობენ არაბები და ეთნიკური თურქმენები, რომლებიც ქურთთა დამოუკიდებელი სახელმწიფოს გამოცხადების წინააღმდეგები არიან.